შვიდი წნარი გარემოა, აქციზების გარეშე. მე ვიცი რომ გამარჯობ სალომე. ხარს უჭერ. მაგრამ ჩემს რომ ნახოთ რაც გააკეთებს. ორი ის არის, რა ქვია, პირობა. ერთი რომელიც მთავრობას უნდა, მეორე რომელიც მთავრობას არ უნდა. მე მთავრობას ხარს უჭერ. სალომე ზურაბიშვილი არ მომწონს. მაგი ვერ გაართმევს თავს საქართველოს. ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ სხვა დროს ყოველთვის წამხდენია შეხედულება და ახლა ვერაფერს ვერ ვიტყვი. რა ვიცი, არ ამართლებენ ხოლმე მერე. პრეზიდენტიც არ შეულია და მოადგილების და მე რაღაზე მეკითხები. რა გადგინდა დედა? ჩვენა ვართ პატარა, აი პატარა უსულ უბრალო რაღაც დამწესე. უპატრონო ქვეყანაში ვართ. რა უნდა გითხრათ გენაცვალის, უკვე ერთი და იგივეა და ვერ აზრია. საქართველოსთვის არავინ არ ფიქრობს. არც ერთი პრეზიდენტი, არც პრემიერი და არც არავინ. რა გითხრათ, მე ამას გეტყვით პატრიოტულად. ხო ვიცი, ალბათ ზურაბიშვილი. ნუ საქართველოს მხარდაჭერა აქვს და რა ვიცით, ეხლა მოლოდინები ყველასგან კარგი უნდა იყოს და ყველა პრეზიდენტ საქართველოს კეთილდღეობა უნდა და ხო. ნუ სიმშვიდეა, ჩვეულებრივი არაფერი ისეთი არ არის. გარემოც ნორმალურია. ა დაძალება და ზედმეტი არაფერი არ არის. ალბათ ვისაც უნდა, ყველა თავისი ნებით მისცემს არჩევანს. თავის არჩევანს გააკეთებს.